Pavel Durovi წინასწარი პატიმრობიდან გაათავისუფლეს. Რუსი მილიარდერის ბეც ახლა სასამართლო გადაწყვეტს მას დაკითხავენ და საჭიროების შემთხვევაში ბრალსაც წარუდგენენ. Telegram-ის დამფუძნებელი პარიზის Le Bourget-ის აეროპორტში 24 აგვისტოს გამოძიების ფარგლებში დააკავეს, რომელიც უკავშირდება ინტერნეტში ბავშვთა პორნოგრაფიის გავრცელებას, ნარკოტიკებით ვაჭრობასა და ფულის გათეთრებას. საფრანგეთში ძებნა გამოცხადდა მის ძმაზეც, რომელიც Telegram-ის თანადამფუძნებელია. Დასავლურ მედიაში პაველ დუროვისა და საფრანგეთის ხელისუფლების ურთიერთობებზე არაერთი დეტალის შესახებ დაიწერა, ირკვევა, რომ დუროვი ემანუელ მაკრონს სამჯერ შეხვდა. 2018 წელს საფრანგეთის პრეზიდენტმა მას მოქალაქეობა და დუბაიდან ტელეგრამის შტაბ-ბინის პარიზში გადატანა შესთავაზა, თუმცა პაველ დუროვი მხოლოდ მოქალაქეობის მიღებას დასთანხმდა. ცნობილია, რომ ემანუელ მაკრონი ტელეგრამის აქტიური მომხმარებელია და აპლიკაციის მესენჯერი დუროვის დაკავების შემდეგაც გამოიყენა.